Goris raionul sasamartloși Iosef Maisuradzis sasamartlo procesi gaimarta. Mas bralat edeba Zurab Japaridzis mimart fizikuri zaladoba. Sasamartlon braldebis mkharis poziția gaiziara da braldebul stinastari patimroba sheuparda. Informațiistuis Iosef Maisuradze samartaldamtsavebma ori dghis cin daagaves. Is gortan akhlos Zurab Japaridzes tavs daesqa da mas fizikuri sheuratsqopa miaqena. Შემდეგი სოციალურ ქსელში თავადვე დაწერა რომ ეს მან ჩაიდინა. Პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ ბრალდების ხარის მოსაზრებებზე თუ რატო ვითხოვდით ჩვენ პატიმრობას და ეს არის უბრალოდ საქმის ინტერესებიდან გამომდინარე, გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე და ასევე უშუალოდ ბრალდებულის მხრიდან ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. მოგეხსენებათ რომ დანაშაული დაკავშირებული იყო უშუალოდ ზურაბ ჯაფარიძის მიერ საჯარო სივრცეში გაკეთებული განცხადებების და მოქმედებებიდან გამომდინარე, რასაც ბრალდებული უთითებდა, შესაბამისად ეს საფრთხე განმეორებით ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხეა ჩვენ მიგვაჩნია რელევანტურად. Și să vă mulțumesc mult, uite, uite, ahveti, honizi, bisahit, patim, robi, zgamu, haneba. Cveni, mothona, mosam, am strulat gaizera, am bitomat, olazim, kacri, ahveti, honizi, ba, gamu, haneba, lichna, bravo, de bulisim. Tiho, saubar, ușulot, gamu, zi, strulkopil, gamu, zi, bichat, areba, sunt, dacă ușurim, traze, sutite, bravo, de bisahare, rom, sakmize, cerki, de da, sad, genia, ușulot, titkul, li, mocme, bivin, caris, cven, cu aksak, mocemul, ba, bravo, de bulisahare, bitcheneba. Ეს მხოლოდ და მხოლოდ აღიარებით ჩვენება ლოგიკურია ჩვენ არ მივიღეთ მისთვის შემავსულ გარემოებათ რომ მოგვითხოვა სხვა ახვეთი ღონისძიება შესაბამისად საქმის სრულყოფილი გამოძიება იგულისხმა მოსამართლემ როდესაც საუბრობდა თქვათ უშუალოდ ყველა დეტალის გარკვევაში. ბრალდება არის 26-ე მუხლი ძალადობა რომელიც ნაკლებადმე კატეგორიის დანაშაულში გადის. Ბრალდების ხარე ითხოვდა პატიმრობას, დაცვის ხარე მოითხოვა, რომ არც ერთი სახის ახვეთის ღონისძიება არ შეფარდებოდა, თუმცა ალტერნატივის სახით გირაო შეფარდება დააყენა დაცვის ხარემ. Მოსამართლემ არ გაიზიარა დაცვის ხარეს პოზიცია და ბრალდებულს შეუფარდა პატიმრობა. თუმცა თქვენ ვერ ნახავთ მეორე საქმეს საქართველოში, ვერც ერთ პროკურატურაში, ვერც ერთ სასამართლოში, სადაც ბრალდებულს აი ამ მოცემულობით, როცა ის აღიარებს დანაშაულს, ნასამართლები არ არის, ინანიებს, ხელი შეუწყო გამოძიებას, ჩვენება მის აღიარა საგამოძიებო ექსპერიმენტში მიიღო მონაწილეობა, რომ მას პატიმრობა ქონდეს შეფარდებული. ვერ ნახავთ. საერთოდ სამართალწარმოება ესე მიმდინარეობს ახვეთის ღონისძიების განხილვის დროს, სასამართლო მსჯელობს იმ მოცემულობით და იმ მტკიცებულებებზე დაყრდნობით, რაც საქმეშია. რა იქნება მომავალში, ამაზე მსჯელობის უფლება მოსამართლეს არ აქვს.